სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათან ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს ევანგელიის წირვისათვის. მე გაგახსენებთ ერთ ასეთ ამბავს. ერთთან თავისი მოწაფე მივიდა და ეკითხება, რომ რატომ არის, რომ ერთში მცხოვრები ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ცოდვა აქვთ, არ ნანობენ თავის ცოდვებსო და ვერ ხედავენ თავის ცოდვებს და არ ნანობენ და ამ ბერმა უთხრა, რომ ჩაეყარა ჭიქაში სილა, ქვიშა ჩაეყარა, ჩაესხა წყალი და შეენჯგრია, მოერია. და უთხრა, აბაო შეხედაო შიგნით რამეს ხედაო, ან იქით რომ გაიხედო ჭიქის იქით რამეს დაინახაო და არაფერზე არ ჩანს, ამღრეულია უთხრა. კარგიო, მაშინო ცოტა ხანი დავდგათო. დადგეს ეს ჭიქა, წყლით და ფიშით სავსე, ეხმაინჩი არეული და ცოტა ხნის შემდეგ დაიწმინდა ეს ლამი ძირში წავიდა და დარჩა ეს ზურგთა წყალი და ეხლა ხო ჩანსო ყველაფერიო და ეხლა კიო ჩანსო და ესე არისო ერის ადამიანიცო, რომ ათასგვარი საზრუნავით დატვირთული, ათასგვარი განცდით თუ დაბეჭდილებით თუ სატკივარით თუ სიხარულით ადამიანი თითქოს თავის სულში ვეღარ ამჩნევს, ვეღარ იცის, რომ ესე იგი შიგნით დაინახოს რა არის, მის გულში რა ხდება და რატო უთხრა ეს, რომ ადამიანს სჭირდება განმარტოება, ადამიანს სჭირდება, რომ დღეში სულ რამდენიმე წუთით მაინც დაფიქრდეს, რომ რისთვის მოვიდა საერთოდ ამ ქვეყანაზე. და დაფიქრდეს იმაზე, რომ ღვთის წინაშე უნდა წარდგოს, რომ მარადიულია სასუფეველი, რომ წმინდანთა სიხარულია, რომ მარადიულია სატანჯველის ჯოჯოხეთის, რომ იქ ცოდვილთა მოუნანიებელ ცოდვილთა ტანჯვა არის. ისეთი ტანჯვა, რომელზეც სახარება ამბობს, რომ არის კირილი და კბილთა ხრჭენა დაუსრულებელი, ცეცხლი ჩაუქრობელი, მატლი დაუძინებელი და სხვა ამგვარი შედარებები მოყავს მაცხოვარს იმისათვის, რომ ადამიანი რაღაცით დააფიქროს ესე იგი. თუ ამას არ აკეთებს ადამიანი, სულაც რომ აი მორწმუნე იყოს, ბავშვად ტაძარში დადიოდეს, აღსარებას ამოვდეს, ეზიარებოდეს და არ ცდილობს, რომ ესე იგი გამოყოს დრო განმარტოებისთვის. მე როგორც დავაკვირდი, ეს დრო უფრო არის დილით ადრე, სანამ სხვები გაიღვიძებენ. ვიღაცისთვის შეიძლება გვიან ღამით იყოს, ვიღაცისთვის დილით ადრე იყოს. აი ყველაზე უფრო მეტი სიმყუდროვე ღამეს აქვს. როდესაც ღამე ადამიანს მარტო ღვიძავს და იქ ლოცულობს და იქ რაღაცა წმინდა მამათა საკითხავს კითხულობს და აი ამგვარ თემებზე ფიქრობს, მისი სულიერი მდგომარეობა წესრიგდება. იცის, რომ გამოდის სახლიდან, რისთვის აკეთებს ამას თუ იმას, უკვე ყველაფერს შინაარსი ეძლევა. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ, რომ ადამიანი ესე იგი სულიერი საკითხავის გარეშე არ იყოს. აი ჩვენ მაგალითად კვირაში ერთხელ გვაქვს ხოლმე ის საკვირა სკოლის საუბრები, ხო, პატარებისთვისაც არის, დიდებისთვისაც არის. ჩვენ ხანიკ წმინდა მამათა ამა თუ იმ ნაწერს ვკითხულობთ. ხან სახარებას შეძლებისას განმარტავთ, ხან რაღაც შეკითხვას პასუხობთ. შეიძლება ეს არ არის გამოცდილების მქონე ადამიანის პასუხები და არც სახარების განმარტება თუ არ, მაგრამ ადამიანი თუ ღმერთზეა მინდობილი და მოდის და იმას ყურს უგდებს, ღმერთი არ დატოვებს მას იმ ნუგეშის გარეშე. როგორ ამბობს უფალი, ვინც მცირეში ერთგულია, ის დიდშიც ერთგული იქნება. ვიღაც ფიქრობს, რომ იქ რაც უნდა ითქვას, ეგ უკვე იცის და აღარ ჭირდება და მიდის არჩევა. კი ბატონო, ეს მისი გადასაწყვეტია. ვიღაც ფიქრობს, რომ დარჩეს და ღვთისგან რაღაცა გაიგოს. თუნდაც შემნაირი გამოუცდელი ადამიანისგან რაღაც გაიგოს. ძველად თმაში ასეთი რამ არის, რომ ესე იგი
იქ სადაც არ არსებობდა ადამიანისთვის სიტყვის მთქმელი, რომ ჭეშმარიტება ეთქვა. უფალმა სახედარი აამეტყველა და სახედარის პირით უთხრა მას, რაც იყო სათქმელი. ესმით, რატო ვამბობ, რომ უფალს თუ შეუძლია, რომ სახედარი აამეტყველოს, მით უმეტეს შეუძლია, რომ თავისი მღვდელი აამეტყველოს და რაღაცა ათქმევინოს ისეთი, ჩვენ რო გჭირდება. ამიტომაც ეს ნუგეშიც არ უნდა მოაკლოს ადამიანმა თავის სულს. თუ არა და შეიძლება ასეთი რამე აღმოვაჩინოთ ერთ დღეს, რომ ადამიანი იყოს ერთხანს მორწმუნა, მაგრამ აი ბავშვებს რო აქვთ ხოლმე საპნიანი წყლით რო ბუშტებს რო ბერავენ ხოლმე და უცბად რო გასტდება. აი ესეთი საპნის ბუშტივით შეიძლება ჩვენი მორწმუნეობისგან აღარაფერი არ დარჩეს. ერთ დღეს აღმოვაჩინოთ, რომ ჩვენ საერთოდ როგორც მორწმუნე არაფერი არა ვართ. ისედაც თანდაბრობის გამო ასე უნდა ფიქრობდეს, თუ სწორად მიუდგა ადამიანი. მაგრამ სულაც აღმოაჩენს, რომ ყველაფერი, რაც ჰქონდა, რაც ეჭირა, ის ლოცვა იყო, მარხვა იყო თუ სხვა, იქიდანაც აღარაფერი აღარ არჩება. იმიტომ რომ აი ამას ჭირდება ის განმარტოებაც და ჭირდება წმინდა მამათა სულიერი საკითხა. თუ არა და აი მაგალითად სახლში რომ წყალი მოდის, იმ წყლით შეგიძლია სახლიც დაასუფთავო, ადამიანებიც სუფთად იყვნენ, მაგრამ წყალი რომ წვდება, ნანელა ყველაფერი ბინძურდება. და თუ ადამიანი მადლის წყაროს თვალთან კავშირს არ დაამყარებს, ანუ ღმერთთან, ნანელა მისი სულიც ბინძურდება. აი ესე შეიძლება მოხდეს, შეიძლება. ამიტომაც ყოველდღიურად უნდა ქონდეს კავშირი ადამიანს ღვთის სიტყვასთან, ყოველდღიური კავშირი უნდა ქონდეს წმინდა მამათა ნაწერებთან, მათ ცხოვრებასთან, მათ ხადაგებასთან. ყოველდღიურად უნდა ცდილობდეს, რომ ესე იგი ფიქრობდეს, რომ ეს წუთისოფელი წარმავალია და რომ ესე იგი არსებობს მარადიული სიცოცხლე. აი მაგალითად ჩვენ ცხოვრებას სიზმარს ადარებენ ხოლმე. ადამიანი რომ იძინებს დაუშვათ, რომ სიზმარში ზოგი ნახულობს, რომ ძალიან მდიდარია, ძალიან პატივსაცემი კაცია, ძალიან ბევრი მეგობრები ყავს თუ ასე შემდეგ. მაგრამ რო გაიღვიძებს ისეთივე იღიძებს, როგორ დაიძინა სიზმრიდან ვერაფერი ვერ მოაქვს ადამიანს. ამ წუთისოფლიდანაც ესე, ჩვენ მოვედით. გვაქვს აზროვნავი ჩვენი სული და ჩვენ ვეკოტინებით იმ რაღაცებს, რასაც ვერ წავიღებთ აქეთ. აი წესისაგების დროს წმინდა იოანე დამასკელის სიტყვები იკითხება ხოლმე და მე მინდა ერთი პატარა მონაკვეთი ამოგიკითხოთ. ესე იგი, ბევრია აქ ძალიან დასაფიქრებელი და სანუგეშო, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი. ჰოიმე ვითარი ღვაწლი აქო სულსა განრაი ვიდოდეს ხორცთაგან. ანუ ეს იმაზეა ლაპარაკი, რომ როგორ იტანჯება სული, როდესაც ხორციდან გამოდის, ეს გარდაცვალების წამზეა ლაპარაკი. ჰოიმე ვითარი მაშინ იგის ცრემლოი, ანუ როგორ ტირის მაშინ ადამიანი, ტირის საკუთარ ცოდვებზე. და არავინ არ წყალობელ მისცა, ანუ ის დაგვიანებული ცრემლია და იმიტომაც აღარ არის მოწყალება მისთვის, დაგვიანებული სინანულის გამო. ანგელოზთა მიმართ მიხედავ და ურგება დაევედრებიან, ანუ ანგელოზებს შეჰყურებს სული და ტყუილად თუ სარგებლოთ ევედრებიან, იმიტომ რომ ანგელოზები არ არიან ჩვენი მაცხოვარი, ქრისტეა ჩვენი მაცხოვარი, რომელიც ჩვენთვის მოვიდა და ჯვარს ეცვა და გვასწავლა გადარჩენის გზა და ჩვენ ან მივდივართ იმ გზაზე, ან არ მივდივართ. კაცთა მიმართ ხელთა განმარტებენ და არავინ არ შემწერ მისცა. ანუ ადამიანებისგან იშერენ მოწყალებისთვის ხელს და არავინ არის მისი შემწე, იმიტომ რომ იქ ადამიანი ვერაფერს ვერ გარგებს, როდესაც ჩვენ ღვთის წინაშე უნდა წარდგეს. ვინაცა საყვარელო ძმანო, გულისხმოვყო წუთი ესე ცხოვრება იჩვენა. ამიტომაც ჩემო საყვარელო ძმებო, მივხვდეთო, რომ წუთიერიაო ეს ცხოვრება და მიცვალებულთათვის განსვენება ვითხოვოთ ქრისტესგან და ჭირის უფალი რჩება, რომ ითხოვოს მისთვის. მაგრამ ჩვენ სანამ ცოცხალი ვართ, რას ველოდოთ, რომ გარდავიცვლებით ჭირის უფალი რო ილოცებს ჩვენთვის?
და სულთა ჩვენთათვის დიდი წყალობა, ანუ მათთვისაც ვითხოვოთ და ჩვენი სულებისთვის დიდი წყალობაა. სადამ ადამიანს როგორც ითქვიან პირში სული უდგას, ამებზე უნდა ფიქრობთ ის. არა მარტო იმაზე, რომ რაღაცა ხორციელზე, მატერიალურზე, არამედ უპირველესად იმაზე, რომ ჩვენ ამ წუთის სოფელში დროებით ვართ და ჩვენ გველოდება მარადიული სიცოცხლე. მარადიული სიცოცხლე ყოველთვის სასიხარულო არ არის. მარადიული ჯოჯოხეთი სულაც არ არის სასიხარულო. მარადიული სასუფეველი, მარადიული სიხარულია და ეს კი ნამდვილად არის ის, რისთვისაც ადამიანის ცხოვრება ღირს, რისთვისაც შეიძლება ადამიანმა მრავალი რამე მოიკლოს. და რითაც თავში დავიწყეთ ესე იგი. იმისათვის, რომ ჩვენი სული წყობში იყოს, ესე იგი, და სწორად აღიქვამდეს მოვლენებს და საგნებს, უნდა ხშირად ფიქრობდეს გარდაცვალებაზე. ყოველ საქმეში შენი აღსასრული გაიხსენევა, ამბობს ბრძენი ისუზირაკი და არასოდეს ჩაიდენ ცოდვას. ნებისმიერი საქმის წინ დაუშვათ რაღაცა გეზარება და გაიხსენო უნდა, რომ აი ამის გამო, რასაც ახლა აპირებ და თან გეზარება, რამხელა სიხარული გელოდება ზეცაში. ან იმ ცოდვის გამო, რასაც ახლა აპირებ, როგორი სატანჯველი გელოდება მარადიულად. და სიკეთის გზაზე ის ბიძგს მოგცემს ეს ფიქრები, სიკვდილზე ფიქრი და ცოდვის გზაზე კიდე შეგაჩერებს. მერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფთ.